პოეტა ნაცვლაშვილის ქაღალდის წეროები. ასე ქვია ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორ მარინა ლომიძის წიგნს, რომელიც პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში იქნა წარდგენილი. ავტორი თანამედროვე ქართული პუბლიცისტიკის კლასიკოსების წარდგენას აგრძელებს. ამ წიგნამდე იყო ერლო მახვლედიანის პუბლიცისტიკა აკინძული ერთკრებულად. წიგნმა სარედაქციო კოლეგიით გააერთიანა რედაქტორი და გამომცემელი მანანა კარტოზია, ჟურნალისტი ელზა ნაბახტრეველი, მაია ცომაია, თამაზ ეკიზაშვილი, ფოტოგრაფი გოგა ჩანადირი, ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი ხათუნა კაჭარავა და ბუნებრივია თავად პაატა ნაცვლიშვილი. ერთ სივრცეში კოლეგების შეხვედრა უკვე ქმნიდა სადღესასწაულო განწყობას. საღამო ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ჟურნალისტიკის მიმართულების ხელმძღვანელ ნინო ჭალაგანიძეს მიყავდა. მნიშვნელოვანია ის, რომ ძალიან გამოაცოცხლა ამან ჩვენი მიმართულების, ჟურნალისტიკისა და მასობრივი კომუნიკაციის მიმართულების ცხოვრებაც, შეხმატა მას ახალი სასწავლო რესურსი, დამხმარე სახელმძღვანელო და ბევრი ასეთი ღონისძიება მინდა ვუსურვო ჩვენს ქვეყანას, არამხოლოდ თქვათ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს. გასულ წელს მარი ლომიძემ მოგვიტანა თავისი გამოკვლევა, ესე ალბათ ერლო მახვლედიანის შესახებ და ეს წიგნი რომ მოვამზადეთ, მაშინ არ გვიფიქრია რომ აი ძალიან საინტერესო წამოწყებას ეყრებოდა საფუძველი იმ თვალსაზრისით რომ პუბლიცისტების მიმოხილვა დაიწყო აი ამ მისი პირველი წიგნით და მე უკვე როცა პაატა ნაცვლაშვილის ქაღალდის წეროებით წარმოგვიდგინა, მივხვდით რომ უკვე უნდა დავარქვათ სახელი, რომ ეს არის ჩვენი ახალი სერია ქართველი პუბლიცისტები. გამომცემლობა სეზონში დაბეჭდილი წიგნი ყურადღებას მაღალი პოლიგრაფიული დონით იქცევს. გარეკანზე ქაღალდისაგან გაკეთებული წერო წითელი მზის ან სულად 3-4 ვაშლის ფონზე მოფრინავს და თანამედროვე ჟურნალისტიკის სიმბოლიზმით აღსავს სამყაროსაკენ მივყავართ. წიგნში წარმოდგენილია პაატა ნაცვლაშვილის პუბლიცისტიკა და ჟურნალისტის მართლაც მრავალფეროვანი ცხოვრების სამსახველი ფოტოქრონიკა, რომლებიც აცოცხლებს არამხოლოდ ავტორის, არამედ უახლესი ქართული ჟურნალისტიკის ისტორიას, დროს, მოვლენებს, პიროვნებებს და ამბებს, რომელიც ჩვენს ირგვლივ ხდებოდა. პაატა ნაცვლაშვილი რომ მართლა ბევრია და მრავალმხრივი ჟურნალისტი, პუბლიცისტი და შემოქმედია, ყველამ ვიცით, მაგრამ მე ცოტა წინ გავიხედე. თუ დღეს ამ წიგნს იგივე ჩვენი სტუდენტები თავისი ზედაპირულობის გამო ისე ვერ გამოიყენებენ, გამოჩნდება ალბათ ვინმე მკვლევარი, რომელიც ყველაფერს ვერ გაწუდება, რაც პაატა შეუქმნია და ეს წიგნი ნამდვილად იქნება გზამკვლევი. ერთხმა აღნიშნა, რომ ქართული მედიასკოლისთვის ეს წიგნი დიდი შენაძენია. ჩვეულებრივ ჩვენ წერთ ხოლმე სხვებზე ჟურნალისტები და ჟურნალისტები ძალიან იშვიათად, რომ ვინმე დაწეროს, მით უმეტეს შეისწავლოს, გამოიკვლიოს და ძალიან მიხარია რომ თქვათ მარინა ამას ხელი მოკიდა და მე პირველი არა ვარ, მე მგონი არც უკანასკნელი არა ვარ, ვინც მარინა, ვიზეც მარინა დააწერ შეისწავლეს ეს ყველაფერი, ძალიან კარგი იქნება საზოგადო ჟურნალისტებისთვის, საზოგადო კულტურისთვის, სტუდენტებით, ახალგაზრდებით, რომლებსაც გონიათ რომ მათით იწყება ქართული ჟურნალისტიკა და მათით იწყება ქართული კულტურა. პაატას პუბლიცისტიკა ფაქტობრივად ეს არის დოკუმენტურ პროზამდე ამაღლებული პუბლიცისტიკა, რომელსაც გამოარჩევს ასოციაციური პარალელები, მხატვრული აზროვნების სხვადასხვა ფორმები, ფანტაზიის ელემენტები და ასე შემდეგ. მე ძალიან მიხარია, რომ მოვახერხე ამ სამი ძალიან საინტერესო სათაურით, ერთი სათაურით გაერთიანებული სამი წიგნის განხილვა და შევთავაზე ეს ჩემ სტუდენტებს და არა მარტო სტუდენტებს, ასევე მედია მკვლევარებს და ყველას, ვინც პუბლიცისტიკით არის დაინტერესებული, იმდენად რამდენადაც ეს მართლაც ძალიან ღირებული და ძალიან საინტერესო პუბლიცისტური კრებულებია. სამომავლოდ ქალბატონი მარინა ლომიძე ოთარ ჭილაძის პუბლიცისტიკას ერთ წიგნად წარმოგვიდგენს.